ბათუმი, 19-28 სექტემბერი. თამარ ივერის საერთაშორისო საოპერო ფესტივალი ბათუმური რაფსოდია. ვოკალის აკადემიის კვირეული. უნიკალური შესაძლებლობა საოპერო სფეროს ახალგაზრდა შემსრულებლებისთვის. მასტერკლასები მსოფლიო საოპერო მომღერლებთან და მენტორებთან. ვალენტინ პეიტჩინოვი, მეთიუ აბელი და სპეციალური მოწვევით მსოფლიო ტენორი მარჩელო ალვარესი. 26-27 სექტემბერი. მოსმენა ავტორიტეტული საოპერო სააგენტოების წარმომადგენელთა წინაშე. 26 სექტემბერი. პიეტრო მასკანის უკვდავი ოპერა სოფლის ღირსება. მოწვეული არტისტები ელმინა ჰასანი, ანდრეას სანჩეზ იოგლარი. 28 სექტემბერი. მონაწილეთა საზეიმო გალა-კონცერტი საფესტივალო ორკესტრის თანხლებით. ღონისძიების მასპინძელი ბათუმის დრამატული თეატრი. მხარდამჭერები: საქართველოს კულტურის სამინისტრო, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კულტურის სამინისტრო, ქალაქ ბათუმის მერია, კომპანია ჯეთი კლაუდი, სამშენებლო კომპანიები ორბი, ანაგი. საინფორმაციო მხარდაჭერა ტელერადიო იმედი. დეტალური ინფორმაცია rhapsodyfest.g.